რუსთავში ახალი შიდა საუბნო სივრცის მშენებლობა მე-19 მიკრორაიონში მიმდინარეობს, სადაც დასასვენებელი ზონები, ფანჩატური, განათების ახალი ქსელი, საფეხმავლო ბილიკები და მწვანე არეალები განთავსდება. მაჩაბლის ქუჩაზე კი შიდა საუბნოს სკვერის სამუშაოები მოსახლეობის ჩართულობით გადაწყდა. რუსთავის მერია ამ ტერიტორიაზე გამწვანების აქციასაც გეგმავს. ცენტრალური ქუჩების განვითარებასთან ერთად აქცენტს ვაკეთებთ შიდა საუბნო სივრცეებზე. 12 მილიონი ლარის პროექტები ხორციელდება, შიდა საუბნო სივრცეების მოწესრიგება ხდება, რაშიც მაქსიმალურად ჩართულია მოსახლეობა. ჩვენი ძალებით მთელი მოსახლეობა, სტუდენტები, მოსწავლეები გამოვედით, ავიღეთ ბაღები, მოვჭერით მილები, გავასუფთავეთ. გატანაში დაგვეხმარა მერია, ერთობლივად განვიხილეთ პროექტი და ეს სილამაზე კეთდება მაჩაბელის 6 ნომერში დღეს, რომლითაც, რა ვიცი, გახარებულები ვართ.